მიხეილ საგარელს უნდა ვუხმოთ ახლა სწრაფად სასწრაფოდ დაჩქარებული წესით რომ ყველა ზოდიაქოს ნიშანი მოასწროს დილამშვიდობისა ბატონო მიხეილ ერთი გამოგვიძინებირას 13 თებერვალს ახალი წელი რომ დგება თუ როგორ არის არა 13 არა 17 თებერვალს ჩვენ ნაძვისკა უნდა დავდგათ მაშინ თუ არა თუ დავდგავთ რა ჯობია გავახარებ ჩვენს გულებს მაგაზე მე სხვა ჩვენ სახში ჯერას მიდგას მართლა ისეთ სილამაზე გაქვთ ბატონო მიხეილ სახში მაგრად იმიტომ რატომ არ უნდა გავიგრძელო კაცო ეს სიამოვნება სხვა ზღაპრულ სამყაროში ვარ არ მეყოფა ეს რეალიზმი შევდივარ რაღაცა სხვა სამყაროში და სხვანაირად გძნობ თავს არა რო ამბობენ რომ 19-ში უნდა აიღო ნაძვისხეო არა ეს ამბობენ ერთია მაგრამ რაც სიამოვნებს ოთარ და არ გავნებს ხო გაკეთე რა ცოტა გაიხანგძლივე რა დაგვრადებს ხედავდღეთ ნინო ეხლა ჩემ კარგებო რა გველოდება რა ტენდენციებია კვირა მნიშვნელოვანია ორკვირიანი ზონა თებერვალი გახსოვთ მე ეს გეუბნებოდით ერთ-ერთი ურთულესია წლის განმავლობაში დაიწყო ორკვირიანი ზონა პირველი ძალიან რთული დედამიწა უარყოფითიანი ყოველში შედის დღეიდან ამიტომ გავაფრთხილდით ეგზალტაცია გაღიზიანება ჯანმრთელობის პრობლემები ავიტამინოზი ყველაზე ნაკლები ახლა არის პროდუქტებში რა იმის სასარგებლო აბსოლუტურად გამოფიტულია ყველაფერი ხო ეს ყველაფერი წინა პლანზე წამოა ხასიათის ცვალებადობა ამინდის ცვალებადობასთან ერთად არასწორი კანონების მიღება რაც თავარია და რით იქნება ახლა ეს გამფერობები რაც გამოიწვევს საზოგადოებრივ ხელვარებას ეს ყველაფერი გვაქვს წინ ამიტომ ვიყოთ ყურადღებით ახლა რა ტენდენციებია რა არის კარგი სამი მხოლოდ გეომაგნიტური დღე ამ კვირაში დღეს ორშაბათი იმ დროს ავსემთვარეობა პლუს ხუთშაბათი და კვირა სამი დღე მაგრამ მერე იქნება ხუთი დღე ამიტომ ახლა ჯერ სამი გვაქვს დღეს ავსემთვარეობა ამასთან არის დაკავშირებული ავსემთვარე მერწყულის და ლომის ზოდიაქაურ ღერძზე ხდება მზის და მთვარის დაპირისპირება ამიტომ ვიყოთ ცოტა ყურადღებით რის მიმართ ენერგია ზედმეტად დიდი ენერგია მოდის ხო? და ადამიანს რომელსაც ისევ ბევრი ενέργεια აქვს და კიდე მოდის ზედმეტი და არ იცის საწაიღოს. რას აკეთებს? გამოყავს კონფლიქტით, გამოყავს გინებით, გამოყავს აგრესიით, ან ზოგი დეპრესიითაც კი მოდი ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ გავუთხილდეთ ცოტა ურთიერთობებს ერთმანეთს, არ გვინდა არავითარი კამათი, კონფლიქტები და ასე შემდგომ, ხო? პლუს ამას შვიდად გავატაროთ. აგერ ბატონო მოგისმინოთ თქვენ იუმორით ახსოვს ხალხი. ისედაც წინა წლის ხილს ჭამდა, ახლა კიდე ვიტამინი გაკლიანა. ესეა, ჩემო კარგო, გოდარძე, რასიზა ვარი პერიოდები, როდესაც არის, ამიტომ დავეხმაროთ ვიტამინებით ორგანიზმს, ხო? ამაზეა საუბარი. ეხლა რაც შეეხება ესე ავსემთვარეობა დღეს არ გინდათ არაფერი ახალი განსაკუთრებული სარისკო. თუმცა თუ კარგად მოფიქრებული არ არის, ხო? რა მატულობს, რადგან ლომი მერწყულის ზოდიაქაურ ღერძზე ადამიანებში ზედმეტად მატულობს თავისუფლებისადმი ლტოლვა, ვერ იტანს ვერანაირ შეკვეცას თავისუფლებისა ადამიანი დღეს პლუს ამპარტავნობა, ამბიციები, სიზარმაცის ელემენტები, ეს ყველაფერი ცოტა გაზრიანდება დღეს. ტრაუმატული ტენდენციები, ამიტომ ვიყავით ყურადღებით. სიამაყე, რომელიც გადადის ზღვარს. ეს თვისებები ვაკონტროლოთ დღეს, ხო? ეხლა რა შეიძლება სხვა მშვენ მოვლენებს? ხვალ რა ხდება? ხვალ და ამ მშვენ მოვლენა, იმიტომ რომ არსებობს ესეთი შემთვარე მასტუნებელი ძალა. მას აქვს კარბულ კვანტებთან ძალიან ესეთი ცუდი ურთიერთობა. ეს რას ნიშნავს? ზუსტად ის რითიც დავიწყეთ, ხო? არაპოპულარული საკანონმდებლო კანონების მიღება, რაც გამოიწვევს სოციალურ მღელვარებას. ამიტომ მთავრობას განსაკუთრებული სიმართლე მართებს, იმიტომ რომ შეცდომის ალბათობა არის მაღალი ამასთან დაკავშირებით და კიდე ამას ემატება რა? მერწყულის ზოდიაქოში მარსის, ვენერას, მზის, პლუტონის პლანეტარული შეერთება, სტელიუმი. ეს ერთად გამოიწვევს არა მარტო სამთავრობო, არამედ რელიგიის სფეროშიც კი არასწორი განწყობილების მიღების ტენდენციას, რაც იქაც შეიძლება გახდეს დაპირისპირების საბაბი, ხო? ამასაც მეაქცევთ ყურადღება. ეხლა კიდე ერთი, სამაგეროთ, ხუთშაბათს ხირონი არსებობს ესეთი ასტეროიდი. გადადის 24 გრადუსში ვერძისა. აი ეს სხვათა შორის კარგი მოვლენაა, მინდა გითხრათ და რატო? აი ხირონი რა აკლდა? ხირონი უნდა ნინოს ახლა ჭირდება და რატო გეტყვით? იმიტომ რომ ესენი ხო პირდაპირები არიან, ხო, ზედმეტად პირდაპირები. ამათთან მოლაპარაკება რთული ამბავია, ხო? თავის უნდა გაიტანო. მაგრამ ხირონი უნდა ვუხსენო. აი ხირონი ახლა უყურე რა შეება? აძლევს საშუალებას რომ მკვდარი წერტილიდან დაძრას ნებისმიერი მოლაპარაკება. ურთიერთ გაგება მატულობს. ეს იქნება პოლიტიკურ, ყველა დონეზე, ხო? აი ამითია 24 გრადუსია. მათი გასაღები არის ხირონი. გვაძლევს ამის არა, ეხა მასე არა, ხირონი დიდი ხანია ვერჩია, მაგრამ 24 გრადუსში რომ მოხდა,
იხსნება ეს გასაღები მოლაპარაკებები სამხდით რა მომენტი ამას აქვს მნიშვნელობა დიდი ხო და კიდე ერთი მოვლენა შაბათს რა ხდება მერკური გონების მართული პლანეტა გადმოდის თქვენთან ერთგულებთან ხო ესე იგი რას ნიშნავს არა ბოდიში თქვენთან კი არ გადადის თევზების ზოდიაქოს თქვენთან არის უკვე დიდი ხანი თქვენთან არის გადადის 18-მდე ეს პერიოდი გონიერი იყავი ძალიან მაგის დამსახურება თევზებში გადადის თევზებში 16 თებერვალს ეხლა ეს რას მოგცემს უკვე გონება ადამიანის აი თქვენი გონება מחვილობა და მთელი ეს ამბები შეიცვლება შაბათიდან რით მეტი ემოციურობით მეტი მგზნობიარობით მეტი გულმოწყალეობით მეტი ინტუიციით მეტი ქველმოქმედებისადმი მიდრეკილებებით მაგრამ ამავდროულად რა გვარყოფითი ამოვლენას თევზები ხო ყველაზე ფანტაზიური ნიშანი და სულ ილუზიებშია თავს იტყუებენ ხო ეს ტენდენციები გაძლიერდება ხო კი ბატონო პლუს კიდევ გაუთავებელი ფიქრები წარსულზე მისტირიან წარსულის ძველი სიყვარული გაშვებული შანსები პერსპექტივები ესეც მოიმატებს ადამიანებში პლუს სხვა გადასული თანაგზნობა ხო ყველაფერი კარგია ხო თანაგზნობაც უნდა იყოს ზომიერი როგორც კი ის გადავა ზღვარს დაჭადია აი ეს ტენდენციები ბატულობენ შემოკარგებოდ და ტყუილებისადმი მიდრეკილება ამიტომ ჩავაბრუნოთ წყალში უკან ხოსატყუილობა ამიტომ შენ არ გაგიკვირდეს თუ შაბათის მერე დაგიჭერს ხოლმე ოთარ რაღაცებზე იტყვის აბა მე არა დასაჭერები ბევრია იჭერს ისედაც იჭერს რა უნდა შენ გავაგებ მე არა ისე იჭერს საჭერილი ხარ ეხლა ესე იგი ეს მოვლენები გველოდება ჩვენ ამიტომ საინტერესო რაღაცები ხდება ამ კვირის განმავლობაში მაგრამ თავარი არის მაინც რა დედამიწის ვარყოფითი ერგოველი იმიტომ ყველა ნიშანს უკვე რაღაც სირთულეებს შეუგნის ორ კვირიანი ეს ზონა ფრთხილად გავიაროთ დავიწყოთ ვერძი პირველი ნიშანი ჯანმრთელობას არ უჩვევთ ჯაზზე ეს ნიშანი აქტიური ენერგიული აკომუნიკაბელური არაერთი საკითხი შეგიძლიათ გადაწყვეტოთ პრობლემა მოაგვაროთ ამიტომ თქვენ გაქვთ საშუალება რომ სხვა ჩვენს გაუმჯობესოთ თქვენი კონტაქტები ურთიერთობები რეფორმები დაიწყოთ ახალი სტილი თუ კიდე ჩაცმულობის ვარცხნილობის რაღაც სიახლეების შემოიტანოთ რეფორმების პერიოდი ახალი იდეა ახალი პროექტი კი ბატონო აფრივ კარგია მაგრამ რადგან დედამიწის ვარყოფით ველში შევდივართ ფეიკების ალბათობა ინტერნეტში მადლობს. ყველაფერი გადაამოწმეთ. ნუ რავის, ნუ გჯერათ. აი ამ კუთხით ვიმოქმედოთ თხილად და კიდევ რა, ძალიან ულმობელი ხდება ვერძი იმ ადამიანების მიმართ, ვინც არიზიარებს მათ ალტრებს და გეგმებს. ამიტომ ეს ცოტა მომენტი მიაქციოთ ყურადღება, რომ არ გადაიზარდოს საკონფლიქტო სიტუაციაში. მიხდი, ეს თავარი თქვენი მინუსი ამ შემთხვევაში. სხვა მხრივ, პერიოდი საკმაოდ კარგია. საკმაოდ ბევრ შეგიძლიათ მიაღწიოთ, თუმცა აკონტროლეთ ინტერნეტში რა ხდება, ინფორმაცია და ძალიან ულმობელი ნუ იქნებით ხა ადამიანი შეიძლება არ დაგეთანხმოს და არ მოეწონოს შენი იდეა, ხო? ძალიან ხან მოუგრიხავთ კისერს. ხო, აი ეს არის მთავარი. ეხა კუროს რა შეეხება. კუროებო, შევაკარგებო, ეგოტოუსი მართალია დაბალი გაქვთ, მაგრამ ბევრი რამ შეიძლება სასიკეთოთაც შეიცვალოს და რას გულისხმობ. აი მაგალითად შეიძლება გქონდეთ პრობლემები, შეიძლება გქონდეთ კონფლიქტებიც, მაგრამ ეს ბევრ რამეზე დაგაფიქრებთ. დაგაფიქრებთ პირველში იმაზე თუ რა არის შესაძლებელი. თქვენ შეიძლება ხასიათში, შეიძლება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება თქვენ ურთიერთობებში. ამიტომ ეს არის ცვლილებების შინაგანი ტრანსფორმაციის პერიოდი. უნდა გაუფრთხილდეთ ერთდროულად ჯანმრთელობას, არ გაცივდეთ, არ გადაიღალოთ. ეს თავისთავად, მაგრამ აი ეს არის ჩაფიქრების პერიოდი. ძალიან ისეთი აზრები მოგივათ, რომელიც სხვა დროს არ მოდის, რომ რატო კითხვა ისმის და როგორ გამოვასწორო. მიხდით? ამიტომ თქვენ გაქვთ ძალიან სერიოზული პერიოდი იმ კუთხით, რომ შეიძლება აბსოლუტურად შეცვალოთ დამოკიდებულება სხვა ადამიანებისადმი, დამოკიდებულება ამა თუ იმ მოვლენებისადმი და აი ამ ორ კვირაში ადამიანმა შეიძლება იგრძნოს, რომ სხვანაირი ადამიანი გახდა, რაღაცა სხვანაირი აზროვნება, სხვანაირად უყურებს, რეაქციები აქვს სხვანაირი. მიხდით? ანუ არ გაგიკვირდეთ თუ თქვენში იგრძენი ტრანსფორმაცია. ცვლილებების დრო მოვიდა თქვენ ცხოვრების სერიოზული და მათ შორის სერიოზული შეიძლება იყოს ცვლილებები კარიერასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ კარიერაში შეიძლება სირთულეები მოხდეს და ამის შედეგად დაფიქრდეთ. აი ეს ხელმძღვანელი, ის კოლეგა, რომელიც თქვენ ესეთ გეგონათ, უცებ დაინახავთ მის სხვა სახეს. უცებ ეს მოგცემთ საშუალებას სხვანაირად შეაფასოთ ყველაფერი, გადააფასოთ. მეხვრით ამიტომ გადაფასების შინაგანი ცვლილებების პერიოდი ამ შენ, მაგრამ ჯანმრთელობას გავუცხადოთ. რა შეეხება ახლა ესეთ ნიშანს, როგორც არის წყუბები, რა თქვა დაუდგრომელი აქტიური ენერგიული ცინის, არის ერთ ამბავში კომუნიკაცია, მგზავრობს, მოგზაურობს და არის ერთ ამბავში, მაგრამ დაუდევარი, რატო? აი შეიძლება წავიდეს, დაждდეს ტრანსპორტზე, გავარდეს უცებ. და ახლა მაჩინოს ტრანსპორტი გაუმართლა. გაიჭედოს სადღაც გზაში. სავსებით შესაძლებელია დაავიწყდეს საბუთი.
ხედავთ რა მომენტები, აი ამას შეიძლება ნერვები მოუშალოს სერიოზულად მერე თვითონ, მაგრამ ამას ხო უნდა დაფიქრება, ხო? ანუ ესეთი გულმავიწყობის ტენდენცია. აი მაგალითად, ადრე დაუსრულებელი ვალები, ვალდებულებები. ეხლა შეახსენებენ თავს გარკვეული ჯარიმები შეიძლება კონდეს გადასახდელი. ეხლა ჯანმრთელობას არ უჩივის, შეიძლება საქმეში წინ წავიდეს, მაგრამ აი ესეთმა ფაქტორებმა შეიძლება უკან დაწევენ. და იყოს ცოტა ყურადღებით ამ თვალსაზრისით. რაც შეეხება კირჩხიბებო, თქვენ ენერგოტონუსიც დაბალი გაქვთ, გავითვალისწინოთ, შეიძლება ადვილად გაცივდეთ, გადაიყავოთ, ამიტომ ცოტა დაასვენეთ საკუთარი თავი, იმიტომ რომ შეცდომების ალბათობა გაქვთ მაღალი. რასთვარია თქვენ თვითონ იქნებით ამ შეცდომებით უკმაოფილო და უფრო მეტი ცხვებით შეამჩნევენ და მერე შეგახსენებენ. რას თქვენს ღირსებას და თქვენს სიამაყეს ძალიან ცუდად იმოქმედებს ამაზე და ამას შეიძლება ძალიან სერიოზული ხასიათცვალებადობა და გაღიზიანება გამოიწვიოს თქვენში. ამას მიაქცეთ განსაკუთრებულად ყველაფერი გაასაიდუმლოეთ. აქ ზედმეც ნუხმაურო თქვენი გეგმების ან შინაგანი თუნდაც ფსიქოლოგიური მდგომარეობის და კუთხით. ლომებს რაც შეეხება, ჯანს არ ურჩევიან აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ოპტიმისტია, გონებამახვილია, ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ სხვა სახის ცირთულებმა შეიძლება ეჩინონ თავი. მაგალითად, პარტნიორული ურთიერთობა. თუ თქვენ შეინარჩუნებთ კარგ ურთიერთობებს, მაგალითად, სასიყვარულო პარტნიორებთან, ბიზნეს საქმიან პარტნიორებთან, კვირა იქნება გაცილებით უკეთესი. მაგრამ თუ აქ სიტუაცია დაიძაბა და შესაძლებელია რომ დაიძაბოს, აი აქ უკვე ეს საგრძნობა წაგწევთ უკან. თუმცა შემოქმედებითი კუთხით და ნიჭის გამოსავლენად ძალიან კარგი პერიოდი. რაც მეტად აქ ჩაერთვებით კოლექტიურ ძალისხმევაში, მით უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ერთობლივად არაერთ მნიშვნელოვან საგრძს გადასკვიდავთ. ქალწულს რაც შეეხება, ცოტა შეიძლება დაიბნოს ეს ნიშანი ამ პერიოდში, რატო? ჯერ ენერგოტონუსი უმცირდება, ამიტომ შედარებით ადვილად იღლება და ჭირდება დასვენება, მაგრამ ქალწული ხო ამას არ ემჩნევს. ბოლომდე უნდა მიაწვეს, სანამ არ წაიქცევა, ხო? ან შეცდომას არ დაუშვებს, ხო? ეს მათი კრედოა სამწუხაროდ. ხო, მაგრამ ეხლა მთავარი რა არის? შეიძლება თავისი როლი ვერ განსაზღვროს სათანადოდ იმ ცოტა ქაოსურ სწრაფად სიტუაციებში, რომელიც ეხლა ხდება მის ცხოვრებაში. შეიძლება რაღაც სამსახურში ეცვალოს ხელმძღვანელი, აბსოლუტურად სხვა თანამშრომლები მოვიდნენ, ახალი სტილი დაენერგოს მეთოდოლოგია მუშაობისა, რამდენად ქალწული მიესადაგება ამ ცვლილებებს. ამაზე დამოკიდებული მის წარმატება სტაბილურობა. მაგრამ თუ დროულად ალღო ვერ აუღეთ, შეიძლება ამან ძალიან დაძაბულოს ურთიერთობები და პრობლემები შეექმნათ. პლუს ჯანმრთელობას ცოტა მეტი ყურადღება. რაც შეეხება სასწორებს, არ უჩივის ჯანს, ენერგიას, ან აქტიური, ენერგიული აქტიურად შეიძლება ჩაერთოს რომანტიკულ ურთიერთობებში, არსებული კონტაქტებიც გაამაგროს, ეს ყველაფერი კარგია. უდავოდ, მაგრამ სხვა სახის პრობლემები აქ ამ ნიშანს რა? ფინანსური. ფულის უყურათო ხარჯვა. რის გამოც გასავალი მეტი აქვს შემოსავალზე, თან ჩქარობს, სიჩქარის შედეგად შეიძლება გაწყვეტილებები არ იყოს სწორი და დროული, აქედან გამომდინარე შეცდომებს უშვებს. პლუს ემატება რა? მოულოდნელი ხასიათცვალებადობა. ამ ხასიათცვალებადობამ შეიძლება დაძაბოს ურთიერთობები ადამიანებთან. აი ამ ტენდენციას მიაქცეთ ყურადღება. მთლიანობაში კარგი პერიოდი, რომ არ დაკარგოთ და არ გააფუჭოთ. გორიელს განსაკუთრებული სიფრთხილე. რატო? პარტნიორული კონფლიქტების ალბათობა აქვს. ურთიერთგაგების შემცირების ფონზე ეს ნიშანი უფრო გაღიზიანებულია, რატო იმუნიტეტი ეცემა. ფსიქოემოციური არასტაბილურობა მეტად იჩენს თავს. ამიტომ მორიელებო, ეხლა ნუ დაცოფავთ ხვებს და საკუთარ თავსაც, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ შხამი და ამ შხამს ძალიან ნუ გამოუშვათ, ხო? რაღაცა შეიძლება ისე არ წავიდეს, როგორც თქვენ ეს გსურთ, მაგრამ ის არ ნიშნავს, რომ ამის შედეგად ესე ყველა უნდა მოიშხამოს, ხო ერგული? გაქვთ ორკვირიანი რთული პერიოდი. შვიდად გავიაროთ ყოველდღიური საქმეებით, არაფერი ზედმეტად არ დაძაბოთ. არ გინდათ არავით არის ზედმეტი ფინანსურ კომერციული სარისკო მოქმედებები, იმიტომ რომ დაკარგავთ ბერფულს. და ამ მხრივ ყავით ცოტა ფრთხილი და ყურადღებიანი. რაც შეეხება შილდოსნებს, შილდოსნები ჯანს არ ურჩევიან, ენერგია აქვთ, აქტიურები, კომუნიკაბილურები, გონებამახვილები, ეს ყველაფერი კარგია. ამ მხრივ პრობლემა არ აქვს, მაგრამ რასაკვირველია, რადგან დედამიწა ორყოფითიან რველშია, ყველას უქმნის წყალქვეშა დინებას, ხო? თქვენ წყალქვეშა დინება რა არის? პირველ რიგში, გაზრდილი ამბიცია, გაზრდილი ამპარტაონობა, აბსოლუტური დარწმუნება, რომ ის აუცილებლად სწორია და ამიტომ შედის დისპუტებში, სადაც ნერვებს უშლის ხვებს, მართალია თუ არა, უნდა აუცილებლად სიტუაცია დაძაბოს, ხმით, აი ეს სიამოვნებას ანიჭებს და ეს მერე იწვევს საპასუხო რეაქციებს და კონფლიქტებს. დისტანციაზე. რამდენი ხანი ეგ სიტყვა არ გამიგია? დისპუტი. ეს მოეწონა თურმე, ოთარს.
და კიდევ რა დესპოტი სხვადასხვა რა. რა თქმა უნდა. ხო, ეგ ხო არ გეშლება. და კიდევ რა არა ეხლა მის ტვინი კარგად მუშაობს მაგი არ შეეშლება ამ მომენტში უბრალოდ მოეწონა ეხლა ახალი იდეები შეიძლება ეხლა გონიათ ყველა გაეცინა ეხლა ამ დისპუტთან დაკავშირებით რაღაცას ფიქრობს რა შეიძლება რაში შეიძლება გადაიყვანოს ეს დისპუტი გესმის და ცოტა ხანში მე რო წავალ მე მგონი შენ გელოდება ეგ სიამოვნება დისპუტი მშვილდოსანთან და კიდევ რა ფინანსური ხარჯი ოთარ ცოტა მოვერიდოთ ეხლა ზედმეტ ფინანსურ ხარჯს იმიტომ რომ შეიძლება არასწორად დაეხარჯოს თან ისეთი ადამიანები გამოჩნდნენ რომელიც ესტებიან შენი ფულის ცოტა არასწორად გადანაწილებას რაღაც საეჭვო ავანტიურულ საქმეებში ჩადებას. აი მხრივ ვიღოთ ცოტა ტურისტობა არ მინდა. ხო, შენ არ გინდა მაგრამ ის ლამაზად დაგიხატავენ ისე კარგად მოგართმევენ რა ხო გინდა ეს სამი მაგდენი ხო და მე აღმოჩნდება საპნის ბუშტივიც ხდება. იგივე პრობლემა აქვს თხის კასვათ შორის. თხის კას აქვს საშუალება ხეშოს რომ მოიზიდოს ფული. ადრეული საქმეებიდან შეიძლება მატერიალური დივიდენდები მიიღოს პრემიები, ბონუსები, მაგრამ იმ ადამიანებს არ ძინავთ, ვისაც უნდა თქვენი ფულის გამოყენება, ეს გაითვალისწინოთ ერთი და მეორე, ესეთ სიტუაციები შეიძლება შეიქმნას ორი იმდენი წაგივიდოთ. უცებ შეიძლება ჯარიმები იყო იმის გადახდა მოგიხდეთ, რაღაც სავალდებულო იქ რაღაც გადასახადები, ეხლა მოგაწვევათ ეს ყველაფერი საალპასხურებო პრობლემა შეიძლება ეჩინოთ თავი იქ კიდევ და ამიტომ შეიძლება ამ კუთხით ვიღოთ ცოტა თხილად ჯობია არავითარი ინვესტიციები ხა ზედმეტი კაპიტალური დაბანდებები, აი ეს ორი კვირა მაინც რისკებო თავი შევიკავოთ ამისგან ენერგოტონუსის თქვენი ცოტა დაბალია არ გაცივდეთ არ გადაიღავთ ჩვეულებრივად ყოველდღიური საქმეები ცოტა მეტი მერწყულებს დავუთმეთ ახლა მერწყულებო ჩემო კარგებო თქვენი დროა ეხლა ველოდებოდი რომ ნიშანზე იყოდით ჩვენი არა ამათთან არის 5 პლანეტა 10 მინე მოემზადე გეუბნება კაცი 18 თებერვლისთვის საჩუქარიგა საყიდი და ყველაზე აქტიური ენერგიული ინიციატივიანი ლიდერი ხელმძღვანელი ეხლა მერწყულია უამრავი იდეები გენერირება ერთი მეორეზე საუკეთესო იდეების ანუ ბევრი რამ გამბოა ფინანსურად შეიძლება წინ წავიდეს და მისი იდეები ძალიან საინტერესო აღმოჩნდეს ბევრისთვის მაგრამ სად არის პრობლემა ბევრს ვიცით ალბათ ხო აბა უცაბედი ხასიათცვალებადობა და შენს უცაბედ ხასიათცვალებადობაზე და მოულოდნელად შეცვლილ სურვილებზე იქნება ძალიან დამოკიდებული ურთიერთობა თქვენი ახლობლებთან და პარტნიორებთან და თუ ხასიათზე არ ახარ და უცებ შეგეცვა არის ყველა პარტნიორები ამას გააპროტესტებენ რამაც შეიძლება დაძაბოს ურთიერთობა აი ამას მიაქცევთ ყურადღება უცაბედ ხასიათცვალებადობას და სურვილების შეცვლას რასაც ყველა ადეკვატურად ვერ მიიღებს. ეს შეიძლება გახდეს კონფლიქტის საბაბი და ამით არ გაიფუჭოთ ვარსკვლავური გადასაღები. არა, პირიქით საჩუქრების მიღების თუ გვაქვს ახლა მერწმუნე. მე რომ მიყურებს თან. კი გაჩუქებ რა მე. ვიხდი უკვე რატო გეყოლა. მაგისტრის იძახის კაცი მერწმუნე. ივანეკის თევზებს, ახლა თევზებო, ჩემი კარგებო, ჩემი თხოვნა, უბრალოდ კოსმოსის თხოვნაა რა. ორი კვირა განსაკუთრებული საფრთხე. თქვენ გაქვთ ახლა ყველაზე რთული პერიოდი წლის განმავლობაში, აი დღეიდან დაიწყო. იმუნიტეტი ყველაზე დაბალი, ამიტომ შეიძლება ადვილად გაცივდეთ, გადაიღოთ. ახლა სხვა ჩვენს ინფექციური დაავადებების ტენდენცია მოიმატებს, ეგერ ახალი გრიპი გაჩნდა ინდოეთში კიდევ. კაცმა და ასე რომ იყავით ცოტა. ეს ყველაფერი თებერვალში, ხო, და ამიტომ ცოტა ფრთხილად ეს ყველაფერი თებერვალში განსაკუთრებით გაღვივდება და ვისაც ყველს დაბალი იმუნიტეტი აქვს, ხო იცით იმას აქვს რისკ ჯგუფი. ეხლა თევზებო, აი აქ გაქვთ ყველაზე ცუდი პერიოდი რა კუთხით. ფიქრები წარსულზე, ზვარგადასული ფანტაზიები, შინაგანი შიშები, ცოტა ძილის პრობლემები და ასე შეესაბამება მოგემოთ. ესე იგი რა უნდა დაუპირისპიროთ ამას? თქვენი დახვეწილი იუმორი, თქვენი შემოქმედებითი ნიჭი უნარი, სასიაოვნო ადამიანებთან ურთიერთობა, არაფერი ახალი მნიშვნელოვანი სარისკო აქ არ დაიწყოთ, ხო? ინტელექტი დაუპირისპიროთ, ინტელექტი. არა, ინტელექტი კარგია თუ ის იუმორთან იქნება თან ნარევი, კლასიკური გადასარევი. ვინ შეიძლება დაუპირისპიროს? კი ბატონო, მაგრამ არაფერი ახალი. არაფერი სარისკო ამ ორ კვირაში, ხო? ძველი საქმე დაასრულეთ, ყოველდღიური საქმეები შემოიფარგლეთ და შვიცხოვრობის სულ გარემოზე გადაერთეთ, იმიტომ რომ აქ ენას კბილი უნდა დააჭიროთ, საიდუმლო დაიცვათ, რომ გახსოვდეთ მოშორნეებს და ფარუმტრებს და ინტრიგებს და ჭორებს არ ძინავს. დიდი მადლობა